გავიხვეწა. ახ, გათენდა. ახალი მეზობლობი და. მე. აი. ალიხ. ალექს. ოჯო ბიჭო, ადე, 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 ადე. ბიჭო, ოკეი. ამო რა, ქვემო ჩავიდეთ ეს რამეები ვაკეთოთ. ტელეფონი აქ რატო გაქვს, აი? ტელეფონი აქ უნდა გქონდეს? წამო ქვემო ჩავიდეთ. ხურე, კარები რა, აბა დაუბრუნდა კაცო. ჩემი ჰოვერბორდი გასატენია. აი. გამარჯობა ბატონო გვარდ. ჩვენი დაცვა. ახე რა მაგაცია. ბიჭო, ეს დღეს დავაყენე ეს ტიპი. გამარჯობა. ხო რა, დღეს დავაყენე, დილას დავურეკე, მეთქი, შენ რო გეძინა მთელი დღე, მე დავურეკე, მეთქი, ვა, ისა მეთქი. დაცვა გჭირდება მეთქი და კაიო და არის ესე რა. აი, ტელევიზორში რა ხდება? ბიჭო, ნახოთ აბა წამო ინტერნეტ კაფეში რა ხდება. მე არის თუ არა. ბონდო, ჯონი, გეიმერ გელა. მიდით ბიჭებო, ითამაშეთ რამე ხო არ გინდათ რავი. ბურგერი, პოტატო ან რამე? არა, კაი, წამო. წამო რა ცოტა ხანი კალბურთი ვითამაშოთ ან რამე ვითამაშოთ, წამო, კარგი. ან მუსიკას ჩავთავთ ან აი ამას. გადი. მე ლურჯი ვარ და გაწარ. წადი შენ. აი. და ჯეირან შევიც მოგებს ის იწყებს რა. მეიცა. ერთი ჯეირანი. ხაო, მაგაზან მოგიგე. აი, 1 2 3 მოდი, მოდი, ოპა, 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 ოპა. ოპა. აა, ჩავარდე ლეიაფი, ჩავარდა მოგიგე პირველი 1-1, 1-0. 11-მდე. რა, ხვა, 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 გატი, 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 გატი. ოპა, ჩავარდე. აი, ჩავარდე აქ. ორით, სამით. კაც, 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 კაც. ოპა. მოგეტყვი, ოპა. ჩავტანე. 5-0, კაი. დავიღალე ცოტა და მერე გავიგრძელებ რა. იგი ფეხბურთის კარები. წამო ფეხბურთი დამერტე ეს. პროსტო დამერტე. აა, კითხე, აკითხე, აკითხე. აა, გოლი გავიტანე დამპალ. აი შენ. გავატყიო შენ. აი წამო რა, გახუშ ბიჭო, ცოტა ცხელად ეგეთ ჩაო. უფ, რა კაია, რა კაია. კაი წყალია რა. წამო. კაი გამორთო ხა მას. ბიჭო, ეხა რა ხდება? მე ჩარიცხული მაქვს მეტრო ქარტზე ფული და ხო იცი მე ტელეფონი რო დავკარგე და შენ ტელეფონით გადარიცხე კომუნალურები რა, ანუ ჩასარიცხო გაზის, დენის, წყლის და გაზის გადასახადი რა და აჰა, ჩემი ის ბარათი მიაბი შენ ტელეფონს და მოსქენი. ადი გადაიხადო. ადი, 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 მან გადაიხადე კაი. ბატონო გვართ, ხო ყველაფერი კარგად არის. კი ხო, კი ბატონო. ცივარში ბურგერი და ფრი გვაქვს. მეტი არაფერი არ გვაქვს. ცოტა ხანი არ შევდებ შევადგობ. ტელევიზორში რა ხდება აბა? გადაიხადე თორს უყურებ, ძმა ეს ხო თორია. თორი 6. ო მაგარია ეს თორია და იქ თავიშვილი და მთელი ამ ვოიდში არიან რა. ვიცი ხა. გადაიხადე? კი. აი, წამ გავისაინოთ რა რაღაც გავიდეთ. ბიჭო, ახალი კინო გაიხსნა და ხვალეანზე წავიდეთ მან რა. რა როგორ ხდება ეს ატლანტ? აი, ახალი მეზობლები არიან, წამ გავხსნათ. ნიკი, ბარონიკი, ახალი მეზობელი ხარ, მაგარი სამეზობლოა ეს რა ვიცი. იქ არ მივიდეთ რა მეშინია იმ ტიპის. Strange, არა ის უცნაური ქვია ტიპს. მე რა ვიცი, ახალი მეზობელი ალბათ ეგეთ მეშინია, ნახე. თან იქ დგას, იმენა არ მოძრაობს. ეს ვინაა? კალდუნა, აი ძმაო კაცი კალდუნა, ბარა ნახე ტომი ჯინსი აძვიეთ. უკან მოსოცხამე აქ ლამაზად. გაიხარე კალდუნ, კაი კაცი ხარ. ანა, გამარჯობა ანა. ანა, მოგეწონა ბიჭო, აი. რა გინახავს? პატიური აი ეს როგორ ხდება ატლანტი? ეს რა არის? სტეპი? ახალი მაღაზია? მოდის გაიქსრა და წამოამშავიათ. სტეპი. კეშიერ გიგი, ბარო გიგი. მოდი რამე ვიყიდოთ? ბარა აი გაიკიდე რა მაინც არა მაქვს ფული წამ. გამოვიქსარინოთ ახლა სანმე და მოვიდეთ მერე და ფული ჩაირიცხა? ჩამოიჭრა ანგარიში და რა მოგწერა. რამდენი დავრჩა? 10-20 ლარი ალბათ. რამდენი ქონდა? ბარათზე მქონდა 190 ლარი. და მაგიდან ნახევარზე მეტი უნდა წასულიყო კომუნალურებში, ანუ დარჩა ალბათ 20-30. 20 ლარი დარჩა. აი 57%-ია გაზი. აი, სტადიონი, მე ისე როგორ გავხსნა. იქით არის სადღაც ის რა ქვია, ჩვენი კაფე, ჩვენ სადაც დავდივართ ხოლმე ზო. მოკლედ, ეხლა წავალთ კაფეში, ცოტა ხანი ნიკუშასთან, ნიკუშას კაფეში. ნიკუშა არის ჩვენი მეგობარი. კაფე აქვს. ძალიან ლამაზი კაფე აქვს. Yeah. ბიჭო, ხო იცი ახალი კინო რო გაიხსნა და თან ახალი აეროპორტიც გაიხსნა ძმა, ის ძველი რო იყო გაარემონტეს. ახ საიდან მივდივარ რა დებილი ვარ. ხო, ძველი აეროპორტი გაარემონტეს. სხვათა შორის სადღაც იქით არის პორტი, ფოთის არა უბრალოდ. ლოს პერიტოს პორტია. ჩვენ ქალაქს ვქვა ლოს პერიტო. ხო და იქით არის სადღაც და სხვათა შორის მაგარი პორტია, იქ გემები და მანქანები მთელი ანუ. მანქანა ჩამოყვანა ეს მოტო ხო ძერს კი აღიარეთ. აი მოვედით. ხო და მაგით მერე სანმე წასვლას ხო არ ვაპირებთ, მაგ თუ რწმენავებით. წესი რა წერეთ, რწმენავები რა არის თო. რა ვნახოთ, შეიძლება წავიდეთ. რა ვნახოთ რა. წამოშევიდეთ ქუჩასთან. ბარო ნიკუშ რა ვახარ შენ ზუმბელო შენა ჩემი ძმა. აი, და ჩვენი საჭმელი კიდევს იგივე. დაჯე. მე დაურეკე ძილას მეთქი, დაგვახვედრა რა თქო და ფულს გადაურიცხე შენ რა ტელეფონი ფული. აი. გომრიოლი. მე არ გინდა ხო? აი. რამშია სახლში ჭამე? ჩემ გარეშე ჭამე, ხო? შენ არასწორო შენ. აი, წამ. ნიკუშ განმოგირიცხავს, გადაურიცხავ. 10 ლარი გადაურიცხა ბიჭო. 10 ლარიც არ იყო, მერე გადაურიცხა. ჩვენი ძმა არის ნიკუშა და როცა საჭიროა უნდა გადაურიცხო ბიჭო. ჩვენი ძმა არის. აი, კარგად ნიკუშ. მოგვიკითხე დედა შენი და მამა შენი. ხო. აი, ეს ვინაა? კარლი. იქაც კარლი წელია, კარლი and Carlson, number 1 attorneys in Los Perito. მოდი, აი ამ ნომერზე დავრეკოთ მერე და ვნახოთ აბა როგორი ტიპი არიან კარლი და კარლსონი. კარლსონი მე ვიცი ძმა ტელევიზორში ვყურებდი ხოლმე ადრე. კარლსონი ჭერს რო ვყურებდი. ბიჭო, სადღაც აქვე არის განშობი, მგონი ახალი იარაღების მაღაზია წამოვა. ჰანთინგ მაღაზია და მერე წავიდეთ ჰანთერებს. ვა, ნახე ჰანთერი სელერ ვახო, ეს უჭველი ჰანთერია. მანეკენები. აუ, ეს მაგარია, აი ბუჩქებშიც გამოგაწვევა, მაინც მოიზომო. ვა, მაგარი რამეა. ბუჩქებში ბრატ შეგვიძლია დაიმალო. ესეც კაია. ეს ვაფშე ტყავი, რა ტყავი, ალე და რა. ნახე თევზის საჭმელი, აი ეს უნდა გადაუგდო და თევზა, ვაგერ ანგესი ბრატ. დანები არის, ნახე მაგარი თოფებია. დანები. ნახე, იმენა მაგარი იარაღი, ეს ტირის თოფია თუ რა არის? არ ვიცი. შეხი, რა, აი მეც მომწონს ეს შეხი, სანადიროა. აქ ვედროები, ისრები, რაღაცა ტყვიები, კაი წამოთვალე მგონი. საღამოდება. საინტერესო მაღაზია იყო, წამაქ რა არის. აქ შეგიძლიათ დაუმიზნო და აქ ისროლო, რა მაგარი მაღაზია. აი. კარგად ბრძანდებოდეთ ბატონო ვახტანგ. ეს თოფი მაინტერესებს. აი ბიჭო, მერე ფული შევაგროვ. მონეტიზაციით რო ჩამოიწყება ვიყიდო, წამო. წავიდეთ სანამ. აუ ღამდება. წამო თორე ღამდება რა, ხო იცი რაღაცნაირი ქალაქია, ბანდიტობები ხდება ხანდახან და მე რამე არ მომიმას ქრას. დაგუმართოს. ძალიან ლამაზი ქალაქია სხვათა შორის მეგობრებო, მე ძალიან მომწონს. ახლა ამის არ შევასკნი ბიჭო. მე ხა ლამაზი მთვარეა, მეც მომწონს, ხო? ჩვენ ახალი გადმოსულები ვართ ამ ქალაქში. მე და ჩემი ძმაკაცი, მგონი გავცდი იმას, არა. მე და ჩემი ძმაკაცი ალექსანდრე, ალექსი, იქით კინო არის, მგონი იქით აეროპორტია და მთელი ამბები გავცდი. ბიჭო, მითხარი ხოლმე თუ გავცდები, არ მახსოვს ხო იცი გზა ვიკარგები ამ ქალაქში და. გავცდი უკვე თუ წინ არის გასაცდომი, თუმცა 2 თუ 3 თვის წინ არ გავიცანით ერთმანეთი. ხო, აი არა გავცდები. ვახჩი. 2 თუ 3 თვის წინ, ხო. მგონი 2. ის იყო, ეხა არის თებერვალი, დეკემბერში გავიცანით, კი. ჩამოხდი. ჩამო. გვარდ თქვენ ხართ ხო დღეს გავიცვლაში? კი, კარგით. წადი. გავიძინოთ ხა და ხვალ რაღაცები მიმოსგავთ. ვახჩი მაიცა. გათედა გამზმორო, დილას გაზმორება აუცილებელი ხო? აი. ეხა ამას უთხრა ბიჭო. ჰეი ალექს, გაიგვიდე. ბიჭო. ეხა დამარტყა იდეამ რა. ამ ლოს პერიტოში ყველა აპარტამენტში და ვაფშე ყველგან. ხო მისმენ? ხო. ყველგან დაკვირვებული ვარ რა, რომ ბურგერები უნდათ ყველგან რა და ბიჭო, ჩვენ ხო გვაქვს გრილი და თან გავაკეთოთ ეგ ბურგერები მეორე მესამე შემოსავალი ეგ გვექნება რა. ერთი ინტერნეტ კაფე, მეორე იუთუბერობა, მესამე კაი და თან იუთუბერები რო ვართ, ზოგი მარტო იმიტომ ვარ, რომ იუთუბი გვაქვს და ჩვენი ნახვა უნდათ და ჩვენი ბურგერები აინტერესებთ და რეკლამებიც არ გაგვიჭირდებათ რა, გავაკეთოთ ეგ რა. ხო, ისე კაი იდეა. ხო, ბიჭო, მაგარი რამე იქნება. რამე გასტრიმე მიდი ხა, რომ და თქვი, რომ შესაძლოა ახალი ბურგერ რესტორანი გაიხსნას ლოს პერიტოში, თქო რა, მიდი. გასტრიმე. ნახეთ რა მაგარი ისა კლავიატურა Razer-ის, mouse Razer-ის. მიდი, თქვი. მეც ვიტყვი თან. მეგობრებო, მოკლედ, ალექსის მაყურებლებო და ჩემ მომაყურებლებოც, ვინც მეც მიყურებთ. ლოს პერიტოში მადე, ჩვენც ბიჭო რამე. გერით რომ მალე რა. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ალექსი და დღეს ახალი ამბები გვაქვს. ხო. ლოს პერიტოში, ამ ულამაზეს ქალაქში, მალე გაიხსნება ახალი ბურგერ ბარი, ატლანტი, ნამდვილად. ხო და ჩვენი იქნება რა და გიჩვენთ რომ მოხვიდეთ და დააგემოვნოთ ჩვენი ბურგერები, დაახლოებით ვაპირებთ რომ გაიხსნება ისაც გინდა ჩვენ ჩამოვიდეთ. ჩამოთ ხო. ვინც არა და ზოგი აქვე ცხოვრობს. მოკლედ, ძალიან გემრიელი ბურგერები იქნება. დაახლოებით ეს ყველაფერი იქნება მზად მაქსიმუმ მარტისთვის უკვე ყველაფერი მზად იქნება და ჩამოდით სულ ყველანი და დაგემოვნეთ ჩვენი ლოს პერიტო ატლანტის ბურგერები. აბა ჰეი და აბა ხო, გეთში. დამონტაჟე ხა და დადეს საღამოს, ნუ ვიცი. გავალ მე ცოტა ხანი ქვემოთ ჩავალ. ჩემი ჰოვერბორდით. თუ ვიკატავ. რაღაცა დაჯდა მგონი ეს რა ქვია. ჩემი ჰოვერბორდი იაპონში დაჯდა. აჰა და იდრეალე ისრაელე. იმასკენი დამონტაჟე? კი. კაია. ეძინება ბიჭო ცოტა არ იყოს. ჩემ მართეს მოწვა პირადობა და ბიჭო საფულე უნდა ვიყიდო, საფულე უნდა ვიყიდო, რომ შენი ტელე დაგარიხო. ხო, ბიჭო, ავტობუსს რო ველოდებოდი, იმის ჯიბეში მედო, რა ქვია, უკანა ჯიბეში მედო და ეხლა ნახე. რა ეხლა ნახე. შენი ტელეფონია? ხო და უკანა ჯიბეში მედო და გაჩერებას რო დავჯექი, გამომივარდა ეთყობა და დამრჩა. საიდან ე? ეხლა შენია ახლა. საიდან? აა, შენ ძველი ტელეფონია ე? ყიდე როდის ბიჭო? ადრე? აა და მიმალავდი ამდენი ხანი ბიჭო რა პონტია? აი. ტელეფონი. მეთქი მაგარი სიურპრიზი იქნება თქო. ყო, კაი თქო. აი ლაპარაკო ბიჭო. აი ვერ მიიჩვი აქაურ საუბარს ძმა, კიდე საფრანგულად ლაპარაკობ ძმა. აი რა. დღე და ღამეზე აიწყე? ღამე რო დღე გიგონე და დღე ღამე. კიდე კაი. პარო გვარდი. ეს მაგარი კაცია ძმა, ცოტა ის არის. დიდი, მაგრამ მე მაგრა მეშინია იმენი თვალებს ისხია. გამო აბა გარეთ. ბიჭო ცოტა ფული ხო არ სტრენი. ცოტა ფული ხო არა გაქვს, ოღონდ ქეშად. აი ერთი ლარი ან 10 ლარი ან რა. არა, მაგრამ ბარაცები. გამო. ორ წამი გამო. აქეთ გავისებოთ. ეს ვინ არის? დრაგ დილერ ნათია? ჩემი კაი ასლარად ასლარად ნახე ძმა. კოკაი. შუალოს პერიტოში ძმა გილია ეს. არის შენია ჩემი კაი. ნართლა. წამო ცოტა ხანი ჩვენ პარკში დავიკვდეთ. ხალხო ჩვენ გვაქვს აი ესეთი ლამაზი პარკი, ლოს პერიტო დედამიწის პარკი ქვია ამას. დედამიწის პარკი, მაგარია. ბიჭო, ხო? წამო აქ დაჯე. მოდი აქ. გისმენ აბა? ბიჭო, ანა ხო იცი, ის ჩვენი ახალი მეზობელი? ბიჭო, თავი დამიქნე ხოლმე რა რეშობი. ხო თუ გინდა. მე რაღაცა მომწონს. აა, ეგრევე შევატყე. მაიმუნო. ბიჭო, ხო არ შევხვდე. მე რა ვიცი, აბა იქ შენი გადასაწყვეტი. რა ნერვიულობ. ოი, არს ნერვიულებ აბა. იაუ, ნანახი ერთხელ გავს და არც არაფერი არ გითქვამს მაგისთვის. მე რა შენ გადაწყვეტე. ძმა რა. რავი, ჩემ ეს სანერვიულობ. მაგარი დაგევასე შენ ხო? ბიჭო, თუ გინდა ფულს გასესხებ და რამე აჩუქე ან სანამ კაფეში წაიყვანე ან რავი. მოსულა. აი, ჩაგირეცხავ მაიცა ტელეფონზე. ჩაგირეცხა ეგ 20 არა, 10 15 ლარი ჩაგირეცხა. 5 ლარი მეს დავიტოვე ჩემს და. ბიჭო, მონეტიზაციით დღეს ხვალე უნდა ჩამერიცხოს ფული. იმის ფულიც უნდა ჩამერიცხოს, რა ქვია. იმის რა ქვია, ინტერნეტ კაფესი. აუ ეს ინტერნეტ კაფე ცოტა ისეთი ბიზნესია რა, ანუ რაც ფული მოდის, ნუ ორჯერ ნაკლები, მაგრამ იქ მიდის, რა ქვია. დენის გადასახადში ძმა ყორა. სამი კომპიუტერი გვაქვს შეერთებული, პლუს მაცივარი გვაქვს, ორი, იქით კიდე ჩვენი ოთახის მაცივარი, მერე ზემოთ შენი კომპიუტერი, ტელეფონებს ვტენით, იქ ხუმელი. აუ მეთქი იმ დღეს დენი მოვიდა ძმა, არა, 400 ლარი მოვიდა იმ დღეს დენის გადასახადი, გამოვშტობდი ბიჭო. არა, აშკარად უნდა იყოს ახლა 400 ლარის რა. იმდენი რაღაცა შეერთებული. აი, წამოეხ სახლში წავიდეთ. შენ Amazon-ზე დაათვალიერე ჩემთვის ახალი კლავიატურის ყიდვამდე. Razer-ის რა და დაათვალიერე და კაი წამო რა. ბიჭო, ამას გაისაუბრე ცოტა რა, მე უთხარი, რომ ხარ, მიდი. მე უთხარი. იცი არა, არაფერ შენ არ იცი, მიდი. მიდი ბიჭო, გაგლახა. გორწა. თმა გაისწორე. რა უთხრა, რავი, თქვენი გაცნობა თუ შეიძლება თქო, მე აგერ თქვენი მეზობელი ვარ, თქო, რაღაცები უთხარი, რა ვიცი. აი, წავედი მე რა, ვიდეოს დავასრულებ. აი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. გამოიწერეთ ასევე არხი აუცილებლად. დააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ასეთი ბევრი ვიდეო, ისე ლაპარაკება იმას მგონი. ხო და აბა ჰეი და აბა ჰაუ. მომავალ შეხვედრამდე.